გასართული დღის ბოლოს თქვენ უყურებთ ღია ეთერს. სტუდიაში მუშაობს მე ჟურნალისტი ირაკლი ჩიხლაძე, ნანუკა ქაჯაია, მარიკუ ნაუშნელი და ვარლამ ციკლაური. მომდევნო 1 საათის განმავლობაში შევაჯამებთ დღის მთავარ თემას და ასევე გვექნება ექსკლუზიური ინტერვიუ სახელმწიფო მინისტრთან ქეთევან ციხალაშვილთან, რომელიც მომავალი კვირიდან უკვე პოსტს დატოვებს და როგორც იცით ის დიპლომატიური საქმიანობით მიემგზავრება. ჩვენ ერთგვარი შეჯამება გვექნება მინისტრის საქმიანობის. რაც შეეხება პირველ ნაწილს, ამაზე ბუნებრივია ჩვენ გვეყოლება საკმაოდ საინტერესო სტუმარი და ბევრ ახალ დეტალსაც გაიგებს ჩვენი ტელემაყურებელი. არ გვაქვს სასიხარულო ინფორმაცია დღის ბოლოს 9 შემთხვევა დაფიქსირდა ახალი დღის პირველ ნახევარში იყო 4 და შემდეგ უკვე კიდევ დაიმატა. როგორც სპეციალისტები ამბობენ, ჯერ არაფერი არ დამარცხებულა, ყველაფერი წინ არის და ძალიან სერიოზულად ისმის უკვე როგორც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მხრიდან, ასევე ამერიკელი ეპიდემიოლოგების მხრიდან, რომ მეორე ტური იქნება გაცილებით უფრო მძიმე და გაცილებით უფრო დამაზიანებელი მთელი მსოფლიოსთვის და არა ცალკეული ქვეყნებისთვის. თუმცა ამ დროისთვის არსებულ ვითარებას ბუნებრივია ჩვენ უკვე სპეციალისტებთან ერთად დღევანდელი გადაცემის პირველ ნაწილში შევაჯამებთ და ასევე სპეციალურ რეპორტაჟს შემოგთავაზებთ, რომელიც მომზადა ლევან ფოჩხუა. ასევე საინტერესოა ირაკლი, როგორია ეპიდვითარება ქვეყანაში და როგორ ვემზადებით მეორე ტალღისთვის. ყოველდღიურად გვაქვს მატება, თუმცა სპეციალისტები ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ამბობენ, რომ პანიკის საფუძველი ქვეყანაში არ არსებობს, მათ შორის არიან დაინფიცირებული სამედიცინო პერსონალიც, თუმცა რატომღაც გვავიწყდება, რომ კორონავირუსი არსად არ წასულა და ის კიდევ აქ არის, ამიტომ ეპიდემიოლოგები მეტი სიფრთხილისკენ მოგვიწოდებენ. ვარლამ სწორად აღნიშნე, COVID-19 არსად არ წასულა, ამას მსოფლიოში და ასევე ჩვენს ახლოს მეზობლოში არსებული მდგომარეობაც ადასტურებს, მაგალითად განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაა სომხეთში, სადაც ყოველდღიურად არის რამდენიმე 1000 ინფიცირების ახალი ასეული ინფიცირების ახალი შემთხვევა და ჯამში 14000 აღემატება ინფიცირებულთა რაოდენობა. ეპიდემიოლოგები ამბობენ, რომ ამ ვირუსის ხასიათი არის უცნობი და სწორედ ამიტომ, როგორც დღეს ამირამ გამყრელი ზემაც აღნიშნა, ზედმიწევნით სწორად უნდა დავიცვათ ყველა რეკომენდაცია. მარია, მოწოდება დარჩი სახლში, ალბათ უნდა შევცვალოთ, მოწოდებით იყავით ფრთხილად და დაიცავით რეკომენდაციები, რადგან შეზღუდვების მოხსნის ფონზე აშკარად მოვეშვით და მეთანხმებით, საფხურია ცხელა რამდენიმე თვიანი სახლში ჯდომის შემდეგ, ბუნებრივია ყველას გვინდა გარეთ გასვლა და სწორედ ამიტომ ალბათ არ არის გასაკვირი, რომ რეკრეაციულ ზონებში განსაკუთრებით ბევრი ადამიანი არის ხოლმე შეკრებილი, ჩვენ ამას ყოველდღიურად ვხედავთ, ასევე გასართობ სივრცეებში ბუნებრივია ეს ხდება გარეთ, თუმცა საფრთხე მაინც რეალურია. განსაკუთრებით ფრთხილად ვლაპარაკობენ ეპიდემიოლოგები მეორე ტალღის შესახებ და სწორედ ეს პერიოდი ემთხვევა სასწავლო წლის დაწყებას, ასევე არჩევნებსაც. საინტერესოა, როგორ გაგრძელდება სასწავლო წელი. ეპიდემიოლოგთა გარკვეული ნაწილი არ გამორიცხავს, რომ შესაძლოა სასწავლო პროცესი ისევ დისტანციური რეჟიმით გაგრძელდეს, თუმცა მანამდე ჯერ ერთიანი ეროვნული გამოცდები გვაქვს წინ და საკმაოდ რთული პერიოდი აბიტურიენტებს და წესებით უწევთ მათ ამ გამოცდებში მონაწილეობის მიღება, რაც დისკომფორტსაც ქმნის და ნაწილი მათგანი უკვე წინასწარ ნერვიულობს და გასაგებია მათი მდგომარეობაც, ვინაიდან ისედაც სტრესი აქვს და ეს ორმაგად უფრო სტრესული იქნება და როგორც შენ აღნიშნე, რომ შესაძლოა ისევ დისტანციურად ჩატარდეს გაკვეთილები ახალი სასწავლო წლიდან, სწორედ ამაზე ესეც იმის შემადგენელი ნაწილია, რომ შესაძლოა ვერ იყოს მსოფლიო ისეთი, როგორც იყო COVID-19-მდე. ბოლო მონაცემები კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევა ქვეყანაში გვაქვს 827, მათ შორის გამოჯამრთელებული 690, გარდაცვლილია სამწუხაროდ ამ დროისთვის 13 ადამიანი კარანტინის რეჟიმში რჩება 3230. ჩვენ გვახსოვს, რომ აი იმ პერიოდში, როდესაც მთელი რიგი შეზღუდვები მუშაობდა, კომენდანტის საათი იყო, საგანგებო მდგომარეობა იყო, 6000-მდეც კი იყო ასული, მაშინ ხო ეს იკლებს, კარგია, მაგრამ როგორც სპეციალისტები ამბობენ, ჯერ ძალიან ადრეა იმაზე საუბარი, დავამარცხეთ, საფრთხე გადავლახეთ თუ ასე შემდეგ და დღევანდელ ახალ შემთხვევას რაც შეეხება, ერთმანეთთან კავშირი შეიძლება ამ 5 ადამიანს, უბრალოდ 9 ადამიანს დღესაც დაფიქსირდა, საერთოდ არ ქონდეს და ეს კიდევ უფრო ართულებს ვითარებას. ირაკლი, აი შენ იმ გავლილ ეტაპზე ლაპარაკობდი, რომელიც ჩვენ გამოვიარეთ მკაცრი შეზღუდვების პირობებში და საინტერესოა მაგალითად ორგანიზაცია Deep Knowledge Group-ის მომზადებული ანგარიში, რომელიც კორონავირუსის უსაფრთხოების რეიტინგში საქართველოს ესე
ვთქვათ, პოზიციას გამოხატავს ანგარიშის თანახმად, სხვადასხვა პარამეტრის გათვალისწინებით საქართველოს 550 ქულა აქვს მინიჭებული. ეს პარამეტრებია კარანტინის ეფექტურობა, მთავრობის მიერ რისკ ფაქტორების ეფექტური მართვის უნარი, მონიტორინგი და გამოვლენა, ჯანდაცვის სისტემის მზადყოფნა, რეგიონალური გამძლეობა და საგანგებო სიტუაციებისთვის მზადყოფნა. ამ პარამეტრების შედარებით საქართველოს მსოფლიოში 39 ადგილზეა, აღმოსავლეთ ევროპაში კი პირველ ადგილზე. ინფექციონისტები ელოდებიან, რომ ვიდრე ვაქცინას მიაგნებენ, შესაძლოა მოსახლეობამ კორონავირუსის მიმართ იმუნიტეტი გამოიმუშაოს. ეს მოხდება იმ შემთხვევაში, თუ მოსახლეობის 20 ან 30% დაინფიცირდება. ეს სტატისტიკა, რომელიც გაგაცანით, გამოთვლილი არის პანდემიებიდან, რომელიც სხვადასხვა დროს მსოფლიოში დაფიქსირდა. კი. და ვიდრე ჩვენ ახლა ანონს წარუდგენთ მაყურებელს, ის რომ მძიმე ვითარება ყველა ქვეყანაში და არანაირი შეღავათები არ ვრცელდება, თუნდაც უმაღლეს პირებზე. ამის ერთ-ერთი მაგალითია, მაგალითად ნიუსი, რომელიც გავრცელდა რამდენიმე წუთის წინ, ვლადიმერ ზელენსკი დააჯარიმეს იმის გამო, რომ კარანტინის რეჟიმი დაარღვია, 5 ივნისამდე იყო რეჟიმი, სამშის მეგობრებთან ერთად იმყოფებოდა ერთ-ერთ კაფეში და როდესაც ეს ფოტო უკვე გასაჯაროვდა, შინაგან საქმეთა სამინისტრომ და მინისტრის მოადგილემ ამას მიუძღვნა ბრიფინგიც და თქვა, რომ დაჯარიმებულია ამ წესების დარღვევის გამო. ყველა უნდა დაემორჩილოს წესებს, ყველამ უნდა გაითვალისწინოს რეკომენდაციები. მართალია, კანონმდებლობაში მთელი რიგი დეტალები, რომელიც იქნა ასახული ამ რეგულაციების კონტექსტში, ამან არ უნდა დააზარალოს ჩვენი მოქალაქეები და ყველამ უნდა შეძლოს თუნდაც ამ ჯარიმის გადახდა, მაგრამ აუცილებელია, რომ არ მივიდეთ ჯარიმამდე და კიდევ უფრო რთულ სიტუაციაში არ აღმოჩნდეთ. ეხლა რაზეც ჩვენ ოთხივე საუბრობთ. ნახოთ გადაცემის ანონსი და შემდეგ დაგიბრუნდებით. სამყარო ისევ COVID გამოწვევის წინაშე. როგორ იქნება მოსალოდნელი მეორე ტალღა და როგორია ტურიზმის გახსნის ფონზე. ვირუსთან გამკლავების პერსპექტივა. ეპიდემიოლოგებისთვის კვლავაც უცნობია, როგორ იქნება ახლო მომავალში ვირუსის ქცევა. რა აუცილებელი რეკომენდაციები უნდა შეასრულოს თითოეულმა მოქალაქემ ცხელი ზაფხულის პერიოდში. ეპიდვითარება საქართველოსა და მეზობელ ქვეყნებში. კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა ოკუპირებულ რეგიონებშიც იზრდება. როგორია საოკუპაციო ზონებში კონტროლის საშუალება. ლუგალის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი პაატა იმნაძე. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი. რამდენიმე წუთში ღია ეთერში. აი ასეთ საინტერესო სტუმრები და საინტერესო ეთერი გელოდებათ დღეს. ტრადიციულად ინტერაქტივი უნდა გაგაცნოთ. მზად არის თუ არა ქვეყანა ეპიდემიის მეორე ტალღასთან ბრძოლისთვის? დიახ, არა. მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია. ტრადიციულად შეგახსენებთ, რომ ზარი ფასიანია. და ჩვენ ვიდრე შემოგვერთება ბატონი პაატა იმნაძე და დეტალურად განვიხილავთ ყველა საკითხს. უნდა ვნახოთ რეპორტაჟი, რომელიც დავაანონსებთ და მოამზადა ლევან ფოჩხვამ. ეს რეპორტაჟი ასახავს დღევანდელ დღეს და საუბარია მასში მეორე ტალღის მოახლოებაზე და საშიშროებაზე, რომლის წინაშეც დგას მსოფლიო და მთელი კვირის განმავლობაში კეთდება ძალიან ბევრი განცხადება ამ მიმართულებით. ვნახოთ რეპორტაჟი და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად დავიწყებთ ღია ეთერს. კორონავირუსი ჩემი ყველაზე საშინელი ღამის კოშმარია. გარკვეულწილად ებოლასა და აივ ინფექციაზე უარესიც. შეერთებული შტატების ალერგიისა და ინფექციური დაავადების ეროვნული ინსტიტუტის ხელმძღვანელის ემოცია მალე შესაძლოა მსოფლიო ახალი ძალით გაიზიაროს. მსოფლიო კორონავირუსის მეორე ტალღის მოლოდინშია. არის მოლოდინი, რომ ეპიდემიის უფრო მძლავრმა ტალღამ სამყაროს შემოდგომით დაარტყას. ამ შემთხვევაში მასშტაბები იმაზე გაცილებით დიდი იქნება, ვიდრე პანდემიის ის ეტაპი, რომლის შედეგებს მსოფლიო ამ დრომდე იმკის. ებოლა საშიში იყო, მაგრამ ის არასდროს ყოფილა მარტივად გადამდები. ებოლას აფეთქებებს ადგილობრივი ხასიათი აქვს. აივ ინფექციის გავრცელება ხანგრძლივი დროის განმავლობაში გაიწელა. ბევრი არც უშინდებოდა ამ დაავადებას, რადგან იგი საფრთხეს ქმნიდა იმის და მიხედვით, თუ ვინ იყავი, სად იყავი და სად ცხოვრობდი. ახლა კი ისეთ დაავადებასთან გვაქვს საქმე, რომელიც ყველასთვის მოულოდნელი სისწრაფით ვრცელდება. უკვე მთელი პლანეტა მოიცვა და ჯერ არც დასრულებულა. საქართველოს როგორც მსოფლიოს ნაწილი. პანდემიის მეორე ტალღის მოლოდინშია ჩვენი ქვეყანაც. ინფექციონისტები არ მალავენ, რომ საფრთხე შესაძლოა იმაზე ახლო და საგანგაშოა, ვიდრე მოსახლეობა ფიქრობს.
ვიდრე არც ეფექტური წამალი არსებობს და ვაქცინასაც ამ ეტაპამდე ამაოდველით ძალაში რჩება ძირითადი რეკომენდაციები. ფიზიკური დისტანცია, პირბადე და საზოგადოებრივი თავშეყრისგან მაქსიმალური თავშეკავება. რესპირაციული დაავადებები წვავდება სწორედ შემოდგომის განსაკუთრებით ცივი პერიოდი როცა იწყება შესაძლებელია იყოს მეორე ტალღა და თანაც ზედდება გრიპისა და კორონავირუსული ინფექციის, რომელიც უკვე სერიოზული ზედდება სერიოზულ გართულებებს გამოიწვევს. ანუ მზადყოფნის რეჟიმი გასაძლიერებელია კიდევ უფრო მეტად. ჩვენი სამიზნე უნდა იყოს ყოველთვის ყველაზე ცუდი ვარიანტი და უარესი სცენარი. ამ ინფექციამ ჯერჯერობით არ მოიცვა მოსახლეობის უდიდესი ნაწილი, რომ გამომუშავებულიყო იმუნიტეტი და ამ მხრივ იყოთ მშვიდად ეს ერთი ფაქტორი, რაც ზოგადად ეპიდემიების დამარცხებას უზრუნველყოფს და მეორე ის, რომ ჯერ არ გვაქვს ვაქცინა. ვინაიდან ეს ჯერჯერობით უახლოეს პერსპექტივა არ არის, რა თქმა უნდა, ყველა მოელის იმას, რომ ისევ იქნება აფეთქებები, თუმცა ეს იქნება ვთქვათ შემოდგომით თუ როდის, ჯერჯერობით რაიმე ესეთი დასაყრდენი გათვლები არ არის ამ. შეიძლება უფრო ადრეც იყოს? დიახ, ნებისმიერ დროს შეიძლება იყოს. გლობალური საფრთხე რომ არაპროგნოზირებადია, ამაზე ისრაელის მაგალითიც მოწმობს. იქაც ფიქრობდნენ, რომ საფრთხემ უკან დაიხია, მაგრამ რეალურად ახალი ძალები მოიკრიბა. ეპიდემიის ახალი კერების გაჩენამ კორექტივები შეიტანა საქართველოს მხრიდან მწვანე დერეფნების გახსნაშიც. სწორედ ისრაელი უნდა ყოფილიყო პირველი ქვეყანა, რომლის ტურისტებსაც ჩვენი ქვეყანა კარს გაუხსნიდა. ხელისუფლება მოლაპარაკების პროცესი შეაჩერა. ახლა სასწორზე ქვეყნის ტურისტული პოტენციალი და მოქალაქეების ჯანმრთელობა დევს. ხელისუფლებამ არჩევანი ამ უკანასკნელის სასარგებლოდ გააკეთა. რა თქმა უნდა, ჩვენ ერთობლივად დავჯექით და ვთქვით, რომ ეს უნდა გადავდოთ. ჩვენთვის პირველ რიგში ყველაზე დიდი ფასეულობა არის ჩვენი მოქალაქის ჯანმრთელობა, მისი უსაფრთხოება, ის, რაც ჩვენ შევძელით და ეკონომიკა ნელ-ნელა ფრთხილად ნაბიჯ-ნაბიჯ და გავხსენით. ამ მიღწევებს ჩვენ კითხვის ნიშნის ქვეშ, რისკის ქვეშ ვერ დავაყენებთ. ისრაელის ალტერნატივად ის ქვეყნების სახელდება, რომელთანაც მოლაპარაკებებს საქართველო ამ დრომდე აწარმოებს. ბალტიისპირეთის ქვეყნები, ასევე პოლონეთი, ჩეხეთი და ავსტრია. მსოფლიო ეპიდემიოლოგიურ რუკაზე ეს ის ქვეყნებია, სადაც ვითარება კონტროლს ექვემდებარება და რომელსაც ჩვენი ქვეყანა კარს ივლისში გაუხსნის. ყველაფერი კი იმის გათვალისწინებით, რამდენად შენარჩუნდება ამ ქვეყნებში ამჟამინდელი ეპიდსიტუაცია, თუმცა შეიძლება ყველაფერი შეიცვალოს. ეს არის ძალიან სამართლიანი და ძალიან სწორი მიდგომა. პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის მოსახლეობასთან მიმართებაში არ გვაქვს კონტროლი, რომ ვივარაუდოთ, რომელ ქვეყანასთან მოხდება დათქმულ დროს საზღვრების გახსნა, თუ კი ეპიდმდგომარეობა გამწვავდება რომელიმე ქვეყანაში, ეს იქნება პირველი ინდიკატორი ჩვენთვის, რომ კიდევ მივცეთ რაღაც პერიოდი კონკრეტულ ქვეყანას თუ კონკრეტულ ქვეყნებს, მანამ სანამ ისინი თამამად იმოგზაურებენ ჩვენ ქვეყანაში. ახალი სასწავლო წლიდან კი შესაძლოა ბავშვების სკოლის მერხების ნაცვლად ისევ სახლებში კომპიუტერებს მიუსხდნენ. ესეც მოვლენების ყველაზე უარესი სცენარით განვითარების შემთხვევაში. განათლების სამინისტრო მზადაა, სწავლების დისტანციური მეთოდი ახალი სასწავლო წლიდან ისევ შემოიღოს. თუ იქნება ვირუსის მეორე ტალღა, ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციის საფუძველზე მოგვიწევს სასწავლო პროცესის შეწყვეტა საკლასო ოთახებში, უკვე არსებულ გამოცდილებას გამოიყენებს განათლების სამინისტრო და მზადაა იმისთვის, რომ გადავიდეს ისეთ დისტანციურ სწავლებაზე, რაც მოიცავს როგორც ონლაინ სწავლებას, ასევე სატელევიზიო ფორმატში. დღესდილით საქართველოში COVID ინფიცირების 4 შემთხვევა გამოვლინდა, თუმცა სურათი დღის ბოლოს შეიცვალა. ბოლო 12 საათში ქვეყანას საერთო ჯამში 9 ახალი ინფიცირებული ჰყავს. მადლობა ლევან ფოჩხუას ასეთ საინტერესო რეპორტაჟისთვის. კი, ცოტა არ იყოს დამთრგუნველია ნამდვილად, როდესაც ისევ COVID-19-ზე აი ამ მიმართულებით გვიწევს საუბარი, მაგრამ გააცემა, როდესაც დაიწყო ეთერი, თავის დროზე სწორედ ეს რთული პერიოდი იყო და ქვეყანაში იყო საკმაოდ მძიმე ვითარება, მაგრამ აი აქამდე მოვედით და ეხლა ეს პერიოდიც ისე უნდა გავიაროთ, რომ როგორც ეპიდემიოლოგები ამბობენ, ჯერ ზეიმი ნაადრევია, ყველა რეკომენდაცია უნდა დავიცვათ, რომ უარესი შედეგი არ გქონდეს და მწვანე ზონა, ხო, როგორც ამბობენ და მოწინავე მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ერთ-ერთი მოწინავე
მომწინავე ქვეყანა COVID-19-თან ბრძოლაში, ეს სტატუსით შევინარჩუნოთ და ეხლა ყველაზე მთავარი მაინც ის არის, რომ ექიმების შრომა გავითვალისწინოთ და დავაფასოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია ისინი ამ ბრძოლაში არიან უხილავ მტერთან ჩართულნი და მათი რესურსიც უნდა დავზოგოთ და გავუფრთხილდეთ ამ ადამიანებს. ჩვენ მაისურები, რომელიც გვეცვა ხოლმე გადაცემის დროს დარჩით სახლში, ამ მაისურების ტარება აღარ მოგვიწევს. ბატაიმნაძე, ლუგარის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონო პატა, ღამემშვიდობის ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ღია ეთერის სტუმარი. ბატონო პატა, ბუნებრივია ინტერვიუ უნდა დავიწყო დღევანდელი ფაქტით, ხო? იყო 5 დღის ბოლოს უკვე 9 ახალი შემთხვევა საერთო ჯამში და როგორც მთელი დღის განმავლობაში ცხადდებოდა, არ იყო დადგენილი ვინ ვისი კლასტერი შეიძლება იყოს, ან ვინ ვისგან შეიძლება იყოს დაინფიცირებული. რა მონაცემები გვაქვს დღის ბოლოს? არა, ნუ შემთხვევები ახლა 2, 5, 10-იც პრობლემა არ არის, როცა იცი ეს შემთხვევა, ასე ვთქვათ, მოდი ასე ვთქვათ, ვისი კლასტერია, ან საიდან მოდის, ან ჩამოსული თუ არა კარანტინის ზონიდან, ნუ აი პრობლემა არ არის, მაგრამ ახლა ერთ დღეს რო 5 შემთხვევა გვაქვს, რომელიც სამწუხაროდ ინფიცირების წყარო ჯერჯერობით არ ხერხდება და მთელი დღე ამაზე მუშაობა მიმდინარეობს, რომ დადგინდეს შესაძლო ინფიცირების წყარო, სად მოხდა ამ ადამიანების დაინფიცირება, თვითონაც წარმოდგენა არ აქვს ადამიანებს, სად შეიძლება მომხდარიყო მათი დაინფიცირება. აი ეს სწორედ ის შემთხვევაა, რომელზედაც ჩვენ მთელი ეს დღეები ვლაპარაკობთ, რომ ადამიანები მიეცენ რაღაც თვითკმაყოფილებას, რომ იფიქრეს, რომ კორონა აღარ არის არსად, კორონა არსად არ წასულა, კორონა ჩვენთან დადის და ის რომ კორონა ჩვენთან დადის, აი სწორედ ეს ფაქტები იმას მეტყველებს, ამ ადამიანებმა არ იციან, სად გახდნენ ავად. თან მათი საკმაოდ დიდი ნაწილი, როგორც ამბობენ ყოველ შემთხვევაში, საკმაოდ კარგად ცდილობდა თავის დაცვას. და ნუ აი ხა მუშაობა მიდის დღეს უკვე მათი უამრავი კონტაქტი არის თქვათ მიკვლეული, ზოგიერთი მათგანის უკვე აღებული არის ნაცხები გამოსაკვლევად, ლაბორატორიაში მუშაობა მიდის, გრძელდება მათი კონტაქტების დადგენა, მათი კონტაქტების ასე ვთქვათ მოძიება და ნუ ჩვენ კი გავაკეთებთ ყველაფერს, მაგრამ ადამიანებმა უნდა იცოდნენ კორონა არსად არ წასულა. და ეხლა მე ვუყურებდი თქვენი გადაცემის შესავალს და ანუ იქ ლაპარაკი იყო მეორე ტალღაზე და შემოდგომის ბოლოზე და ზამთარზე და ზაფხული გვაქვს ჯერ გასატანი. აი ტურისტებზე რო ვლაპარაკობ და ბიზნესმენებსაც მინდა ეხლა ვიმართოთ და იმედი რო აქვს რომ ტურისტები ჩამოვლენ. აი ესე თუ გაგრძელდა ჩვენთან. აი ეს მეორე ტალღა შორს კი არ იქნება. აი ეხლა დაიწყო. სომხეთში ვნახოთ რა ხდება, ხო? აგერ ჩვენ მეზობელი ქვეყანაა, ხო? იქაც ცხელა, არ უშველა, ხო? სიცხემ ზაფხულმა ყველას ჰქონდა ამის იმედი, რომ ეს ასე ვთქვათ, გვაკლებდა ასე ვთქვათ გადაცემის ინტენსივობას. სამწუხაროდ არაფერი არ მოაკლო. ბატონო პატა, ხედა ყველა განსაკუთრებით აი ბიზნესმენებს ვეუბნები, რომ მიხედონ თავიანთ ბიზნესებში წესების დაცვას, იმიტომ რომ ის ტურისტიც არ ჩამოვა, არც ერთი არ ჩამოვა, თუ ამ ქვეყანაში არ იქნება უსაფრთხოება მათთვის. ბატონო პატა, დღეს რთული დღეა, თქვენც საუბრობდით ახლა ამაზე, თუმცა მეტნაკლებად სტაბილური ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა გვაქვს, თუმცა აი მეორე ტალღასთან დაკავშირებით პროგნოზი არც ისეთი სახარბიელოა, აი თქვენ ახლა ზაფხული ახსენეთ კიდევაც. როგორი არის მოვლენათა განვითარების სავარაუდო სცენარები? არაფერი, ჯერ ზაფხული უნდა გავიაროთ 7-დან. თუ ესე გააგრძელა მოსახლეობის ნაწილმა დამოკიდებულება, ამ ზაფხულს ვერ გავივლით 7-დან. და ყოველგვარი ტურიზმზეც ლაპარაკი ზედმეტი იქნება. იმიტომ რომ არ ჩამოვა არავინ აქ, თუ ქვეყანაში ასეთი სიტუაცია იქნება. და რასაც ჩვენ ვუყურებთ, ხო? რომ ადამიანები როგორ დამოკიდებულებას იჩენენ, თქვათ, ну შეზღუდვებია, გასაგებ, სხვა ამ დაავადებას არაფერი არ აჩერებს. ამას აჩერებს მარტო შეზღუდვები. აი ზღვარზე შეგვიძლია ვისაუბროთ ის მაქსიმალური ზღვარი რა არის ინფიცირებულთა რაოდენობის, რომლის შემდეგაც ისევ მაგალითად მკაცრი კარანტინის პირობებში მოგვიწევს ყოფნა. კაც კარანტინს ჩვენი ეკონომიკა გადაიტანს მეორეს. ჩვენ თუ არ გავაკეთებთ, ჩვენ თვითონ თითოეულმა ბიზნესმენმა, ვინც დღეს თავისი ბიზნესები გახსნა, იმან თუ არ უყურა, რომ ეს წესები იყოს დაცული იმ თავის ბიზნესში,
ის ბიზნესი მეორეჯერ რომ გაჩერდეს, გაუძლებს ამას. ამიტომ ეხლა იმისი დრო დადგა, რომ თითეულმა ბიზნესმენმა, თითეულმა ადამიანმა ყველა მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ მდგომარეობა იყოს ქვეყანაში ისეთი, კი ბატონო, შეიძლება იყოს 5-10 ახალი შემთხვევა, ეს არ არის პრობლემა, ამა ჯანდაცვის სისტემა ადვილად მოერევა, მაგრამ აი როცა ესეთი შემთხვევები ჩნდება, როცა ჩვენ არ ვიცით ინფიცირების წყარო, იმიტომ რომ ადამიანები მოეშვნენ, იმიტომ რომ ადამიანები აღარ იცავენ წესებს. რაც თავარია, მთელი პროპაგანდა მიდის უკვე, ნახეთ რა ხდება სოციალურ ქსელებში. ხალხი თურმე ვერს უნთქავს ნიღბებით, თურმე მაშინ ექიმები დახოცილები უნდა იყვნენ უკვე, ხო? ბატონო, პატა, მინდა გკითხოთ ტურიზმთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ ახსენეთ, საუბრისას რამდენჯერმე დაანონსებულია, რომ გარე ტურიზმი ივლისიდან უნდა ამოქმედდეს და ველოდებით ჩვენ ტურიზმებს, რომ გადავხედოთ ვითარებას ისრაელის მაგალითი გვაქვს, ასევე მეზობელ სომხეთში საკმაოდ რთული არის ვითარება. რას ფიქრობთ, შესაძლოა რეკომენდაცია, თქვა საზღვრის გახსნასთან დაკავშირებით, გარე ტურიზმის ამოქმედებასთან დაკავშირებით შესაძლოა რომ გადაიხედოს? გარე ტურიზმი არის ქვეყნები, სადაც ასე ვთქვათ, წნარდება სიტუაცია. მაგრამ იგივე ის ბალტიისპირელი ხე, ჩამოვა იმ ქვეყანაში, სადაც უცებ შეხედავს, რომ კი ბატონო, აქამდე კარგად იყო საქმე, მაგრამ ეხლა თუ დაიწყო შემთხვევების ესეთი მკვეთრი მატება, ჩამოვა. ის ჩამოვა იმ ის ტურისტი წავა, სადაც უსაფრთხოა, ხო, აქამდე მოვიყვანეთ, ხო, ეს სიტუაცია, რომ ქვეყანა უსაფრთხოა. ეხლა თუ არ გავაგრძელეთ ესევე და ქვეყანა უსაფრთხო არ იქნა, არ ჩამოვად. ეხლა აქ არის ორი რაღაცა, რომ ჩამოვიდეს უსაფრთხო ქვეყანაში და ჩვენს უნდა გაუხსნათ კარები უსაფრთხო ქვეყნებს, ხო? მაგრამ ეხლა იმაზეც ვიფიქროთ, ჩამოვა ის ავსტრიელი აქ თუ ნახა რომ აქ კი იყო ბატონო, მშვენივრად გაიარეს ეს პირველი პერიოდი, მაგრამ ეხლა ნახე რა ხდება თურმე აი მოეშვა. ისინი თავის ქვეყანაში იცავენ ამ წესებს. ყველაფერს იცავენ, რაც რეკომენდაციაა და იმათ აღარ ჭირდება დაძალება, ასე ვთქვათ და სახელმწიფოს მიერ მიღებული ზომები, იმიტომ რომ მოსახლეობამ გაითავისა ის, რომ სხვანაირად ამ დაავადებას ვერ შეებრძოლები, უნდა დაიცვა ელემენტარული წესი, დისტანცია, ნიღაბი, თავშეყრისგან თავის შეკავება. ბატონო პატა, საინტერესოა, ხელისუფლება აქტიურად მოგვიწოდებს, რომ მიმართოთ შიდა ტურიზმს. ბუნებრივია თუ საზღვრები არ გაიხსნება, ჩვენ ვერ გავალთ ქვეყნიდან და მოგვიწევს ისე აქ ყოფნა და მიმოგზავროთ საქართველოს მასშტაბით დასასვენებლად წავიდეთ სხვადასხვა რეგიონში და ვნახოთ ეს ღირს შესანიშნავებები რაც გვაქვს. ასეთ შემთხვევაში რამდენად მცირე არის რისკი კორონავირუსის გავრცელების? ახლა იცით რა, თბილისში არ მოიქცევი წესიერას თუ მესტიაში, ხო, რა განსხვავებაა? მესტიაში წავალთ, იქ უნდა დავიცვათ წესიერ ელემენტარული ზომების სიფრთხილის. თბილისში ვიქნებით, ჩამოვა ვიღაცა აქ თბილისში უნდა დაიცვას. წავალთ ზღვაზე უნდა დავიცვათ ელემენტარული წესები. აი ეს არის თუ გვინდა რომ ვიყოთ თანაცხოვრება ვისწავლოთ კორონასთან ერთად ისე რომ კორონამ ძალიან არ შემოგვიტიოს, უნდა ვისწავლოთ თანაცხოვრება კორონასთან ერთად. ეს იმას ნიშნავს, რომ ზღვაზეც, თაშიც, ქალაქშიც, სოფელშიც უნდა დავიცვათ ელემენტარული წესები. პირბადის ტარების წესის დარღვევასთან დაკავშირებით ჯარიმებზე მინდა გკითხოთ, რას ფიქრობთ თქვენ, რამდენად შეაფერხებს, თქვათ, აი პირბადის ტარება მუდმივად პანდემიის და ვირუსის გავრცელებას და ვიდრე პასუხს გავგცემდეთ, მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ პარლამენტმა დღეს მხარი დაუჭირა კანონპროექტს ჯარიმებთან დაკავშირებით, ფიზიკური პირები 20 ლარით, ხოლო იურიდიული პირები 500 ლარით დაჯარიმდებიან თუ პირბადეს არ ატარებენ. რას ფიქრობთ თქვენ, პირბადის ტარება რამდენად ქმედითი მექანიზმია ვირუსის შესაძლებლად? ჩემი ფიქრი მაგას არ ჭირდება, იმიტომ რომ მაგაზე ბევრი კვლევაა ჩატარებული. ეს არის ანა-ბანა, ასე ვთქვათ, ეს კვლევები, ვინც ახლა იცის და აინტერესებს დეტალები შეუძლია იგივე ვთქვათ, ინტერნეტში მოიძიოს, არის უამრავი კვლევა ჩატარებული, რომ თუ ადამიანს უკეთია პირბადე ბაჭორს მე ხანდახან ნიღაბს იმიტომ ხმარობ ხოლმე რაღაც პირბადე ქართველების ნაწილმა გაიგერო პირბადეა და არა ცხვირპირბადე. ბატონო პატა, ალბათ სახელი უნდა გადავარქვათ და ცხვირპირბადე დავარქვათ. და აი ცხვირპირბადეს თუ ასე ვთქვათ ხმარობს ავადმყოფი ეს ამცირებს მნიშვნელოვნად ძალიან ამცირებს გადაცემის რისკს.
თუ პირბადე ამავე დროს უკეთია ჯანმრთელსაც, ეს პრაქტიკულად ნულამდე დაყავს გადაცემის რისკი. აი ეს არის სამეცნიერო კვლევები, რომელიც დევს ყველგან და ამისი მკაფიო ილუსტრაცია არის სხვათა შორის ყველაფერს რო თავი დაანებოთ, როდესაც ავადობას ადარებენ, თქვათ, იგივე დასავლეთ ევროპულ ქვეყნებში, სადაც ნიღბების ტარება, პირბადეების თუ პირცხვირბადეების ტარება არ იყო, ასე ვთქვათ, პოპულარული და არ იყო მიღებული საზოგადოებაში და როცა აღმოსავლეთ ქვეყნებს ვადარებთ, იაპონიას ვადარებთ, თქვათ, სამხრეთ კორეას ვადარებთ, ჩინეთს ვადარებთ, სადაც ეს არა მარტო ეხლა კორონას დროს, არამედ საერთოდ ზამთარში ყოველთვის არის ხოლმე, როცა სეზონია, თქვათ, რესპირატორული დაავადებების, რომ მთელი ეს აღმოსავლეთის ხალხი და იაპონელები, არ ვიცი, ნუ გასაგებია რომ ქართველები არა ვართ ესეთი მოწესრიგებული ხალხი როგორც იაპონელები, მაგრამ დამხჩვალი იაპონელები, იმიტომ რომ პირბადეს ატარებენ, მე არ მინახია. ბატონ, მინდა გითხოთ, საზოგადოებრივ ტრანსპორტში გახშირებული არის პირბადის ნაცვლად ხმარობენ ფარებს. ეს შეიძლება ჩაითვალოს დარღვევად. ფარი არ ცვლის პირბადეს. ფარს აქვს თავისი დანიშნულება, პირბადეს აქვს თავისი დანიშნულება. და აუცილებელია რომ ორივე ვიხმაროთ, ხომ? ანუ პირბადეს ფარს მარტო პირბადის გარეშე არ აქვს. ფარი არის დამატებითი დაცვის საშუალება, შეუძლია ადამიანს პირბადეც ჰქონდეს და ფარიც ეს უკვე მისინებაა, მაგრამ აუცილებელი არის პირბადის დარება. ბატონო პაატა, საკმაოდ დიდი ინტერესი იყო აღდგომის წინა პერიოდში ეკლესიის მიმართ და იყო საუბარი, რამდენად შეიძლებოდა თუ არ შეიძლებოდა ერთი კოვზით ზიარების მიღება, ასევე შესაძლებელი იყო თუ არა აღდგომის მსახურებაზე წასვლა და ასე შემდეგ. ახლა ჩვენ ვხედავთ, რომ სხვადასხვა რეკრეაციულ ზონებში, საზოგადოებისთვის თავშეყრის ადგილებში ძალიან ბევრი ადამიანი იკრიბება. მე მინდა გითხოთ ასეთი რამ. რა მნიშვნელობა აქვს, სად იქნება თავშეყრის ადგილი და სად შეიქმნება ვირუსის გავრცელების საფრთხე, ეკლესიაში თუ ფაბრიკაში? მაგას რო ვამბობდი, მაშინ დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია. რა მნიშვნელობა აქვს, სად შეიკრიბება ბევრი ადამიანი ერთად? და სხვა შორის ეკლესიამ ძალიან კარგი მაგალითი აჩვენა, როგორ მოწესრიგებულად იყვნენ ხოლმე ის მორწმუნეები ეკლესიაში დისტანციის დაცვით, ნიღბებით და თან ჩუმად ლოცულობდნენ, ხო? და ესე ხმამაღლა ერთმანეთთან არ ელაპარაკებოდნენ, ახლა დღესაც იყო, თქვათ, სამწუხაროდ ერთ-ერთი სახალხო ზეიმი, სადაც უამრავი ხალხი იყო ისევ შეკრებილი, თუ ინფიცირებული მოხდა, ხო? და ვინც არ დაიცავს წესებს, იქ ყველგან გავრცელდება. გასაგებია აჟიოტაჟი თქვენ როდესაც ამბობთ ზირთადად მაინც იმ ხალხში იყო აჟიოტაჟი უამრავი ვინც დაუშვათ ახლა ფაბრიკაში რიგში იდგა როდის მოახერხებდა კონკრეტულ მაგიდამდე მისვლას საბედნიეროდ არ ყავს ეკლესიის კლასტერი თუ არ ვწდები საბოლოო ჯამში მაინც არ ყავს და მესპაკნას რო არც იქიდან იყოს ფაბრიკიდან ის კლასტერი მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს სად დაარღვევს ეს ხო გასაგებია რომ ეხლა იქ ისინი იმას რაღაცა იქიდან ქილიკობდნენ ეს კარგით რა ყველა ბედკრული საქართველოს შვილები ვართ და კიდე არც ერთი ვართ ფრანგი და არც მეორე ეგვიპტელი ხო ბატონ ბატა გამოცდები ეროვნული გამოცდები რომელზეც ბოლო რამდენიმე დღე ანუ მას შემდეგ რაც წესები გახდა ცნობილი არის თვითონ აბიტურიენტებში შფოთი, მაინც რომ დისკომფორტი შეიძლება გქონდეს პირბადით და ასე შემდეგ, მაგრამ თავარი რაზეც ბოლო დღეებში მაინც აქცენტი კეთდებოდა, ესა კონდიცირების სისტემა. თქვენ ბრძანეთ ბრიფინგზე, რომ ერთი საგამოცდო ჯგუფის შემდეგ, როდესაც იქნება შუალედი, მოხდება ჩართვა, ხო? და გაგრილდება ოთახების შემდეგ ისე უნდა გაითიშოს. ეს წესი ხო არ გადაიხედება, იმიტომ რომ სიცხე დისკომფორტი, ნერვიულობა, ემოციები, ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის თანხვედრაში, როდესაც უნდა გამოსცადოს საკუთარი თავი და საკუთარი ცოდნა. გამოსცა თავისთავად სტრესია. დიახ. ამას ემატება ის, რომ სამწუხაროდ პირბადის გარეშე ნამდვილად არ შეიძლება ათასობით, ხასუსვამ ათასობით ადამიანის, ახალგაზრდა ადამიანის შეკრება და ეს არის გაცილებით მეტი, ვიდრე შეიძლება ვთქვათ, იგივე ვთქვათ, აი რესტორანში თუ იმაში შეიკრიბოს, ახალგაზრდა იკრიბება ათასობით, თან მრავალჯერადად გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ხო?
ეხლა ისიც წავიკითხე რომ ახალგაზრდები არიან და თუ დაემართათო იოლად გადაიტანენო რა ხო ასეც არის ეხლა ეს ასე ვთქვათ იქ შვედურ ბელორუსული მოდელის მიმდევრების ისა რომ რა მოხდა ეხლა ახალგაზრდა და ერთი ახალგაზრდებშიც არ არის ესე ფლად საქმე რომ ესე უშედეგ ყოველგვარი ასე ვთქვათ შედეგის გარეშე გადაიტანოს შეგახსენებთ რომ ამერიკის ჯარიდან დაითხოვეს პნევმონია ვისაც ჰქონდა კოვიდის წარმოიდგინეთ რა ჯანმრთელობის მქონე ახალგაზრდები იყვნენ ისინი და მეორეც ერთი ამ ახალგაზრდებს რა მშობლები არ აყავთ დედა არ აყავს მამა არ აყავს ბები არ აყავს ბაბუ არ აყავს რომელსაც მოკლავს რომ მიუტანს იმ ვირუსს აქედან გამომდინარე ჩვენთვის მნიშვნელოვანია თითეულის ჯანმრთელობა. ამიტომ მე მესმის დისკომფორტია, რა თქმა უნდა დისკომფორტია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ინტერნეტია რა დაგუგლონ მაინც, ახლა ნახონ რა კორეაში რა ხდება. ახლა მე თქვენ კორეაშიო სტადიონზე ჩაატარესო. ახლა წარმოიდგინეთ სტადიონზე რო ჩავატაროთ ღიაც ის ქვეშ ან იმაში რა სეფა გავშალოთ სტადიონზე და ისე ჩავატაროთ. ანუ კონდიცირების სისტემის ჩართვას გამოვრიცხავთ, ხო? კონდიცირების სისტემაზე თუ მანამდე და კიდე არის დრო, თუ მანამდე გამოქვეყნდა, ახლა ამერიკის არის ეგეთი საზოგადოება ძალიან ესეთი ავტორიტეტული ამერიკული საზოგადოება, გათბობა, გაცივების და ასე ვთქვათ კონდიცირების ამერიკული ასოციაცია სპეციალურ კვლევას ატარებენ კონდიციერებთან დაკავშირებით. თუ ამ კვლევის შედეგები გამოქვეყნდა, ან წინასწარი შედეგები გამოქვეყნდა და დაიდო მეცნიერული მტკიცებულება, რომ კონდიციონერი, რომელიც და აქ ლაპარაკია კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ ყველამ გაიგოს აი იმ კონდიციონერზე, რომელიც ჰაერს ატრიალებს შიგნით ოთახში და არა იმ კონდიციონერებზე, რომელიც გარედან შემოაქვს ჰაერი, აცივებს და შესაბამისად შიგნით ჰაერი გააქვს გარეთ. ბატონო პალატა, ლაპარაკი ასევე ჩვეულებრივ კონდიციონერებზე, რომელიც უმრავლესობა ისაყოფა ცხოვრება, რომელიც ჩვენ სახლებში გვაქვს და ასევე ჩვენთან უამრავ დაწესებულებაში და მათ შორის სკოლებშია. ეს კონდიციონერები, ხო, ეხლა ვიღაცამ თქვა კიდევ ის ფილტრები უნდა დაუდგესო, რა ქვია, სპეციალური, უნახიათ მაინც ის ფილტრები, ეხლა ჩვენ ლუგარის ცენტრში სწორედ ყველგან გვიდგას ის ფილტრები, იმიტომ რომ ეს არის ლუგარის ლაბორატორია და სულ ყველგან დგას ეს სპეციალური ფილტრები. ნუ ახლა ისეთი ფილტრებიანი კონდიციონერები არსებობს ნამდვილად, მაგრამ მე ისინი არ მინახია არსად საქართველოში. ბატონო პალატა, პროგნოზით მოსალოდნელ მეორე ტალღას ემთხვევა ახალი სასწავლო წლის დაწყებაც. შეგვიძლია ვთქვათ, როგორი არა, ნუ გვეშლება. სასწავლო წელი იწყება სექტემბერში. საქართველოში სეზონი გრიპის მაგვარი დაავადებების იწყება ნოემბრის ბოლოს. ასე რომ ჩვენ ზაფხული გადავიტანოთ, რა ჯერ ახლა ზაფხულს ვუყურებთ უკვე როგორ გადავიტანთ, იმიტომ რომ ძალიან შეწუხებული ვარ იმით რაც ხდება. იმ ხალხმა დაივიწყა რომ კორონა არსებობს. ამიტომ ჯერ მივახციოთ იქამდე და ის მეორე ძლიერი ტალღა შეიძლება იყოს ნოემბრის ბოლოდან, იმიტომ რომ საქართველოში აციება და გრიპის მაგვარი დაავადებების სეზონი არ იწყება სექტემბერში, არც ოქტომბერში. და იწყება ნოემბრის მეორე ნახევარში. მესმის შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაგალითად სექტემბრიდან დისტანციური სწავლება ისევ შეიძლება არ დადგეს, თუ მშვიდად გაიარა აგვისტოს პერიოდმა, ხო, დღის წესრიგში და ასევე მინდა გკითხოთ. ეხლა უნდა ვნახოთ, რა მოხდება ხალხო? აი ეხლა ცხელა, ხო? ხედავთ ხო სომხეთში რა? გასაგებია. ამავე დროს ბატონო პალატა, მინდა გკითხოთ იმ დაწესებულებებზე, რომლებიც აი 8 ივნისიდან მაგალითად არ გაიხსნა, ასეთებია მაგალითად ბავშვთა გასართობი ცენტრები, ასევე ღია და დახურული ტიპის აუზები. როდის შეიძლება გაიხსნას ასეთი დაწესებულებები, რომლებსაც ამ შეზღუდვების მოხსნა არ შეხებიათ? ნუ ვიმარჩიელებთ ჯერ შევხედოთ სიტუაციას. თქვენ თვითონ წინა კითხვაში ბრძანეთ, რამე უკან დაბრუნება ხო არ მოგვიწევს, რომელიმე ღონისძიებებისა უკვე რაც გაიხსნა, ხო? შევხედოთ როგორ განვითარდება სიტუაცია, როგორ მოიმატებს ავადობა ქვეყანაში, კონტროლირებადი იქნება თუ არა ეს ავადობა. და ამაზე ვილაპარაკოთ მე, ნუ რა თქმა უნდა, ახლა იგივე აუზების გახსნას ალბათ ერთ-ერთი შემდგომი ეს იქნება, ვთქვათ, იქ მაინც რისკი მხოლოდ პრინციპში არის გასახდელებში და ასე ვთქვათ, გარუჯვის ადგილებში და ნაკლებად წყალში, რომელიც იკლორება მოგეხსენებათ, ანუ დეზინფიცირდება და დანარჩენი რაც შეეხება ახლა ამ
საბავშვო ცენტრებს, ფიტნეს ცენტრებს გარკვეული ფიტნეს ცენტრები ცოტა უფრო მაღალი რისკია. ფიტნეს ცენტრები ცოტა უფრო მაღალი რისკია. ამიტომ ახლა ვისაც ვარჯიში უყვარს, ღიაჰაერზე ჯერჯერობით მეგონი ვარჯიში რაღაცნაირად ღია სივრცეში ჯობია ჯერჯერობით ფიტნეს ცენტრები საკმაოდ მაღალი რისკის შემცველია. ამიტომ ჯერ ვერ გეტყვით კონკრეტულ რიცხვებს, ნამდვილად ვერ გეტყვით რა როდის გაიხსნება. ნეტა ისე წავიდეს ავადობა, რომ რაც გავხსენით, ის არ გახდეს დასაკეთებული. ბატონ ბატა, თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ, ხო, მეზობელ ქვეყანაში განვითარებული პროცესები საკმაოდ მძიმეა, თითქმის ყოველდღიურად ქრონიკაში ჩვენ გვიწევს რეპორტაჟების მომზადება, წერთ ჩვენს კოლეგებს სომხეთში, რომლებიც ამბობენ, რომ ნამდვილად უმართავი ვითარება COVID-19-თან დაკავშირებით. ბოლო დღეების განმავლობაში დაიწყო მსჯელობა, რით და როგორ შეიძლება დაეხმაროს სახელმწიფო აი ასეთ ვითარებაში სომხეთს. ხომ არ დაწყებულა მოლაპარაკებები ან ხომ არ გაქვთ უკვე დღის წესრიგში რა შეიძლება იყოს ის, რითიც დაეხმარება საქართველოს სომხეთს? მოდით ესე ვთქვათ, ხა მოლაპარაკებები მიდის, შეთავაზებები ჩვენი მხრიდან იყო გარკვეული სახის, ვთქვათ, რაც ჩვენ ძალიან ასე ვთქვათ, შეგვიძლია მარტივად გავუწიოთ ჩვენს მეზობლებს დახმარება. დასამალე არაფერი არ არის, ჩემი კოლეგები იქ არიან, ძალიან ახლო მეგობრებიც არიან ჩემი, პირადად, ჩვენ ბევრჯერ ერთმანეთისათვის რაღაც საკითხებში ყოველთვის გაგვიწევია ხოლმე დახმარება, მოლაპარაკებები მიდის და ნუ ალბათ სულ მალე იქნება ნათელი, ჯერ ჩვენ რა შეგვიძლია გადავეხმაროთ, მათ რა ჭირდებათ, შეთანხმდება ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა ეს დახმარება გაწეული მე დარწმუნებული ვარ იქნება. გასაგებია. მე აქვე კითხავთ ჩვენ მთელი ამ დროის განმავლობაში, როდესაც საუბრობდით ინფიცირებულებზე, ექიმების შრომაზე, რისკზე, აი ესე ერთიანობაში მონაცემები არ გქონია. აი დღეს უკვე ცნობილია 97 სამედიცინო პერსონალი ყავს ინფიცირებული კორონავირუსით, ხო, საერთო ჯამში. როგორია ვინც ჯერ არ გამოჯანმრთელებულა, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა და რამდენად დიდია რისკი, რომ შესაძლოა ეს მონაცემები კიდევ უფრო გაიზარდოს, იმიტომ ექიმები, მედიკოსები ამ წუთებშიც კი ამ ვირუს უხირავ მტერს ებრძვით, ხო? ანუ ახლა ჩვენი კოლეგები სამწუხაროდ ეს ამაში შედის ამ ციფრში, როგორც ასე ვთქვათ, ექიმები, ასევე საშუალო მედპერსონალი, ასევე დამხმარე სამედიცინო პერსონალი, ასევე ვთქვათ, მძღოლები, რომლებიც სასტრაფო დახმარების მანქანებზე მუშაობდნენ, ანუ სულ ყველა ის ჩვენი კოლეგა, ვინც ამ დარგში მოღვაწეობს, სულ ყველა ეს არის ეს ადამიანები. რა თქმა უნდა, მათი დაინფიცირება არის ყველაზე უფრო მასშტაბური და ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი ამისათვის ყოველთვის მზად არის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მაღალი რისკია ჩვენთვის, ამიტომ და როდესაც მით უმეტეს ადამიანი გადაიღლება, ან მით უმეტეს თუ მას, ასე ვთქვათ, უწევს ესეთ პაციენტთან ურთიერთობა არის ხოლმე ასეთი პრობლემებიც, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს რისკი გათავისებული გვაქვს, ვიცით, რომ შეიძლება დავავადდეთ, იმიტომ რომ ჩვენი პროფესიული რისკია და ჩვენ ამისათვის ყოველთვის მზად ვართ. სამწუხაროდ ჩვენ ყავდა ერთი გარდაცვლილი კოლეგა ყავს მარტო, ეს არის ქალბატონი, რომელიც საშუალო სამედიცინო პერსონალი იყო ბოლნისის რაიონიდან და შეეწირა, ასე ვთქვათ, COVID-თან ბრძოლას. დანარჩენი ჩვენი კოლეგების ჯანმრთელობის მდგომარეობა კარგია, ნორმალურია. ბატონო, აუცილებლად უნდა კითხოთ ვაქცინასთან დაკავშირებით, რამდენად დამაიმედებელია ვაქცინის მოლოდინები იმ ფონზე, როცა მთელ მსოფლიოში მეცნიერები აქტიურად მუშაობენ ამ საკითხზე. ვაქცინა, ხო, ნუ ეხლა იმედი ყველას გვაქვს, რა თქმა უნდა, იმიტომ აი მეორე ტალღას რო ამბობდით, ხო, თუ ეხლა მეორე ტალღისთვის ვაქცინა იქნა მსოფლიოში, ნუ რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგი იქნება. ბევრს მართალია უკვე ნერვიულობს, რომ მე დაჩიპავენ ამ ვაქცინით, მაგრამ მინდა უთხრა, რომ ახლა ძალათი არავის არ გაუკეთებენ მაგ ვაქცინას და ნეტა იმას ეყოს, ვისაც მოუნდება, ძალიან რომ მოუნდება, რომ აიცრას. იმიტომ რომ ხა წარმოგიდგენიათ, ხო, რამდენი მილიარდი დოზა ვაქცინა უნდა დამზადდეს მოკლე დროში, რომ მთელი დედამიწის მოსახლეობას ეყოს, ხო? და ნუ თან ხო ის ქვეყნები, რომლებიც დაამზადებენ, ნუ ჯერ თავის მოსახლეობას აცრიან, ხო, ნორმალურია ეს, ჯერ თავის მოსახლეობას აცრიან და მერე გაიტანენ მსოფლიო ბაზარზე, ხო, ამ ვაქცინებს.
აქედან გამომდინარე, შიში იმისი რომ ვიღაცა ძალად გაუკეთებენ, ექნება, ნეტა იმას ეყოს, ვისაც გუნდება. გასაგებია და ჩვენი საუბრის ბოლოს კიდევ ერთი საკითხი. წინ არის ზაფხული გადასაგორებელი, შემდეგ არ ვიცით რა იქნება შემოდგომაზე, თუმცა ის ინფორმაცია, რომელიც ვრცელდება, ხო, რატომღაც მაინც შემოდგომაზე კეთდება აქცენტი. დავუშვათ ზაფხული გადავაგორეთ და მშვიდობიანად გავიარეთ და შემოდგომა, რომელიც საკმაოდ საპასუხისმგებლოა მაინც თუნდაც პოლიტიკურ კონტექსტში, ხო, ჩვენი ქვეყნისთვის არჩევნები არის. აი იმ შემთხვევაში თუ სექტემბერში რთულად იქნება საქმე და ისევ მოგვიწევს გამძაფრებულად და გაასმაგებულად COVID-19-თან ბრძოლა. ამ მიმართულებით ყოფილა საკითხი დასმული, რომ არჩევნებს შეექმნას ან არ შეექმნას არჩევნების ჩატარების თარიღის პრობლემა. განიხილება მსგავსი რამ. იცი რა, მე სიმართლეებითაც რაღაც არც მიფიქრია ჯერ თქვათ ოქტომბერს თუ არ ვწდები ოქტომბრის ბოლო დროს არის არჩევნები, ხო? ეხლა ჩემთვის მაგალითად ოქტომბრის ბოლო საქართველოში არ არის თქვათ რესპირატორული სეზონების დასაწყისი, როგორც მოგახსენეთ, ჩვეულებრივ ეს არის ხოლმე ნოემბრის მეორე ნახევრიდან არის რესპირატორული სეზონების დასაწყისი. ანუ, როდესაც შესაძლებელია, რომ თქვათ მოხდეს არა მარტო კოვიდის გააქტიურება, თან ძალიან გააქტიურება, არამედ ჩვეულებრივი გრიპი და გრიპის მაგვარი სხვა ვირუსების სეზონიც იწყება და წარმოიდგინეთ, თან დება რომ მოხდება პრობლემების ერთმანეთზე, როგორი იქნება სიტუაცია ქვეყანაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს საქართველოს ჩვეულებრივ ხდება ხოლმე, იწყება და თან ისე ასე ვთქვათ, არაძალიან იწყება ხოლმე ნოემბრის მეორე ნახევრიდან და ჩვეულებრივ სიტუაცია დეკემბრის ბოლოსკენ იძაბება ხოლმე პირველი ტალღა ასეთი და მერე მეორეჯერ რაღაც თებერვლისკენ იძაბება ხოლმე სიტუაცია. ანუ პრაქტიკულად სექტემბერი, ოქტომბერი ისევე როგორც ახლა ზაფხული დამოკიდებული იქნება თითეული ჩვენთაგანის ქცევაზე. ანუ ამ ზაფხულს და მერე სექტემბერს და ოქტომბერს განვლით ჩვენ ისე როგორც აქამდე მოვიტანეთ თავი, როდესაც კორონა, ასე ვთქვათ, იყო ჩვენთან, მაგრამ კორონა ვერ მოახერხა ჩვენ საზოგადოებაში ფეხის დამკვიდრება, ასე ვიტყოდი და მასობრივი გავრცელება, თუ ჩვენ გავაგრძელებთ კორონასთან ასევე ყველა თითეული ჩვენთაგანი კორონასთან თანაცხოვრების წესებს ვისწავლეთ და დავიცავთ ამ ელემენტარულ წესებს, არაფერი ჩვეულებრივად განვლევთ ივლისსაც, აგვისტოსაც, სექტემბერსაც, ოქტომბერსაც და პრობლემები შეიძლება დაიწყოს თქვათ ნოემბრის ბოლოდან, მაგრამ თუ ჩვენ დღესვე დავივიწყებთ, რომ კორონა არის და დავარღვევთ ყველა თანაცხოვრების წესს კორონასთან, ანუ უმარტივეს წესებს, ხო? ნიღაბი, დისტანცია, ხელების დამუშავება. მაშინ რა თქმა უნდა, კორონა სექტემბერშიც მოვიდა, აგერ ივლისშიც შეიძლება ვიყოს. გასაგებია. მადლობა, ძალიან დიდი რომ იყავით ღია ეთერის სტუმარი და საკმაოდ ამომწურავად და საინტერესოდ ვისაუბრეთ უჩინარ მტერთან დაკავშირებით, გისურვებთ წარმატებებს და გამძლეობას და მადლობა იმისთვის, რასაც აკეთებთ თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის. დავამშვიდობოთ გადაცემის სტუმარს, მეორე ნაწილში უკვე შემოგვერთება სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი და ის იქნება მინისტრის რანგში ბოლო ღია ეთერი, მისი, როგორც ვთქვით, ის დიპლომატიური საქმიანობით გააგრძელებს უკვე ჩვენი ქვეყნის სამსახურში მუშაობას. რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. ჩვენ დავბრუნდით გადაცემის მეორე ნაწილში. სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილია ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, გამომშვიდობის და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მინისტრის რანგში ეს არის თქვენი ბოლო ღია ეთერი, შეგვიძლია ასე ვთქვათ, მომავალში უკვე ელჩის სტატუსით შემოგვერთებით ხოლმე. პირველ რიგში წარმატებები უნდა გისურვოთ თავიდანვე და ვფიქრობ ძალიან საინტერესო ეთერი გამოვა. ერთგვარი მოკლე ანგარიში გვექნება ჩვენი ტელემაყურებლების წინაშე იმ საპასუხისმგებლო საქმეების, რომელიც თქვენ გასწიეთ მთელი ამ წლების განმავლობაში. მითხოთ ავსტრიაში, ხო? საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი. ასევე რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციაშიც მოგიწევთ ჩვენი ქვეყნის სახელით თანამშრომლობა და ჩვენი ქვეყნის ღირსების დაცვა, ხო?
როდის მიდიხართ, ან რაზეა დამოკიდებული ეს და რამდენად მზად ხართ უკვე ამ შრომისთვის? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, თქვენს მაყურებელს მივესალმები. ძალიან დიდი მადლობა, რომ მართლა ჩემს ბოლო სამუშაო კვირაში მინისტრის რანგში მომიწვიეთ თქვენთან სტუდიაში სასაუბროთ. სიმართლე გითხრათ, ძალიან საქმიანი განწყობა მაქვს, სწორედ იმიტომ, რომ იმავე დღეს, როცა უფლებამოსილებას შევწყვეტ, ვიწყებ ახალ პოზიციაზე და როგორც აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვან პოზიციაზე მუშაობას. გეგმა არის ასეთი, რომ თვის ბოლოს უკვე შევძლო ფიზიკურად ჩასვლა და მისი შესრულება, თუმცა დღეს ალბათ უფრო იმაზე ვისაუბრებ, რა გამოცდილებაც აი ამ 8 წლის განმავლობაში დაგროვდა, საკმაოდ დიდი დრო არის. ეს მე სახელმწიფო მინისტრის აპარატში მუშაობდი, მათ შორის 4 წელია თითქმის ვარ კაბინეტის წევრი და ეს არის მართლა რაღაც გამორჩეული, ნამდვილად გამოცდილება, უდიდესი პასუხისგებლობა და უდიდესი პატივი ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე, იმიტომ რომ ეს არის და იყო შესაძლებლობა ემსახურო იმ საქმეს, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის, თითოეული ჩვენგანისთვის არის უმთავრესი პრიორიტეტი, ქვეყნის მშვიდობიანი გაერთიანება და ჩვენი საზოგადოების კონსოლიდაცია თანასწორობის პრინციპის ირგვლივ. აი ხლა ამ დღეებში, რახან ბოლო კვირა, ძალიან ბევრი ადამიანი მახსენდება და ვხედავ კიდე ძალიან ბევრს, ვინც თანამშრომლობდა და ჩართული იყო ამ წლების განმავლობაში, მადლიერებით, რა თქმა უნდა, შრომისთვის და ერთგვარი თავდადებისთვისაც, იმიტომ რომ ისეთ სფეროში მიწევდა მუშაობა, როგორ გითხრათ, აი გულის სხვანაირად ამ საქმეს ვერ გააკეთებ. ეს არ არის მარტო დრო, ენერგია, ან შრომა, ხო? ეს არის დამოკიდებულება და რაც მთავარია, აი წმენა, აი მიზნის რასაც ვემსახურები და მე მჯერა, რომ ამ მიზანს ჩვენ აუცილებლად მივაღწევთ ოკუპაციის დასრულებით, მავთუხლართების დაშლით და ამ საქმეს მე უკვე დიპლომატიურ ასპარეზზე გავაგრძელებ. ქალბატონო ქეთევა, მოდი შეჯამება დავიწყოთ სირთულეებით. რომელი ეპიზოდი იყო თქვენი საქმიანობის პერიოდში ყველაზე რთული? რა გახსენდებათ ყველაზე მძიმედ? საერთოდ ძალიან რთული სფეროა და ნუ ეხლა ალბათ დღეს მაქვს ასე ვთქვათ გულწრფელობის ფუფუნება, თუმცა ემოციებით არასდროს არ უნდა ვმართოთ პოლიტიკა ამ სფეროში და არც მომავალში იქნება ესე თანმიმდევრულობა, გონიერება, პრაგმატულობა არის ის გასაღები, რითაც ჩვენ აუცილებლად მივაღწევთ წარმატებას და დღემდე უკვე გვაქვს გარკვეული შედეგები, ძალიან რთული, მაგრამ პროდუქტიული წლები იყო. მაგრამ ჩვენ ყველანი პოლიტიკოსები პირველ რიგში და ნებისმიერი სხვა ვართ ადამიანები, ხო? ამიტომ ძალიან ბევრი ემოცია ახლდა ამ საქმეს. აი თავიდან რომ გავიხსენოთ, მაგალითად ჟენევაში, როდესაც მიმყავდა მოლაპარაკებები ჰუმანიტარული სამუშაო ჯგუფის, ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე, როცა საუბრობ ბავშვების განათლებაზე, საბავშვო ბაღის ასაკის ბავშვებზე, რომთაც არ აქვს შესაძლებლობა მშობლიურ ენაზე კომუნიკაციის და ამას უშლიან. ან კრიტიკული სამეცნიერო საჭიროების მქონე პირების გატარებაზე, ეგრეთ წოდებულ გამშვებპუნქტებზე და აქ ხდება პოლიტიკური პასუხი და კედელი საკითხებზე, რომლის მოგვარება თავისუფლად შეიძლება, ხო? ეს რა თქმა უნდა ძალიან რთულია ემოციურად. რთული იყო ყველა ეპიზოდი, რომელიც უკავშირდებოდა ეგრეთ წოდებულ ბორდერიზაციას. ახლა ერთ-ერთი მაგალითად სოფელ ატოჩში იყო ესეთი ეპიზოდი, როდესაც იქ ჩავედი, დაიწყო ეს მორიგი ეპიზოდი ბორდერიზაციის და რამდენიმე მეჩე ესე ცოტა თქვენზე ოდნავ მოშორებით რუსი ჯარისკაცები ავლებდნენ, უბრალოდ არჭობდნენ ამ რკინის პალუებს, რაზეც მე ეს მახინჯი მავთუხლართის ბადე უნდა გადაეჭიმათ და ეს ხმა, ეს ვითარება მართალია შეწყვიტეს ეს, მაგრამ ძალიან რთული იყო. ყველაზე რთული ალბათ არის, როდესაც ადამიანი ყველაზე ძვირფას სიცოცხლეს კარგავს და ჩვენ გვახსოვს ახალგაზრდები, რომლებიც შეეწირენ ამ უსამართლობას. 4 ახალგაზრდა, 4-ზორია ტატუნაშვილი, ბაშარული და კვარაცხელია და განსაკუთრებით აი როდესაც აჩიკო ტატუნაშვილის ცხედრის გადმოცემისთვის მუშაობდით, აი ერთ-ერთი ყველაზე გრძელი 26 დღე იყო, რა თქმა უნდა, იყო ძალიან მძიმე. ძალიან ბევრი რაღაც გახსენება შეიძლება, მაგრამ მაინც უფრო აი პოზიტიურიც რო გავიხსენო, ძალიან რთულია, მაგრამ როგორ გითხრათ, აი ჩემთვის მაგალითად მთელი ამ წლების განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე გამაძლიერებელი, ძალისმომცემი ადამიანები არიან, იცით ვინ? შულმკვდარი დედები. ადამიანები, რომლებიც უდიდეს ტკივილს ატარებენ. ადამიანები, რომლებიც პირველად სულ რამდენიმე კვირაში როცა დავიწყე მუშაობა, ვნახე და ისინი პირველები საუბრობდნენ შერიგების აუცილებლობაზე, მშვიდობაზე, იმაზე, რომ აღარასდროს განმეორებული იყო, რაც მათ განიცადეს და რითაც ცხოვრობენ და
აი ახლახანს ახლა ამ ქალბატონებთან ერთად ზოგიერთი ჯერ კიდევ ეძებს დაკარგულ თავის შვილს დიღმის სასაფლაოზე როცა ვიყავით სახელდახელოდ აქვთ მოწყობილი მუზეუმის არ მომიყოლია არც ერთ-ერთში, მაგრამ ალბათ თვითონაც ასე ვთქვათ მხოლოდ თავისთვის გააკეთეს სახელდახელოდ და მე მგონი არც არის ასე ვთქვათ საჯარო ცნობილი. როცა მაჩვენებდნენ აი ამ კუთხეებს საკუთარი შვილების ძალიან დიდი ტკივილით, ხო, ერთ-ერთ კუთხეში იყო ბევრი მებრძოლის სურათი. და ვიკითხე ვინ არიან მეთქი, იმიტომ რომ სახელები არ ეწერა. და ესენი იყვნენ აფხაზი მებრძოლები და ეს ქალბატონები მათ სანთლებს უნთებდნენ. მე არ ვიცი, ამაზე დიდი გზავნილი, ამაზე დიდი მოწოდება, ამაზე ძლავრი შთაგონება რა შეიძლება თითოეულ ჩვენგანისთვის იყოს, რომელიც არაფერთ არ მოგცემს უფლებას გარდა ერთისა, რომ გონივრულად მშვიდობით, რაც მთავარია, რომ აღარასდროს განმეორდეს, იმ მიზნებს მივაღწიოთ, რასაც მათმა შვილებმა თავი შეწირეს. ქალბატონ ქეთევან 4 წელია იკავებთ აღნიშნულ პოსტს. კიდევ ერთხელ როგორ შეაჯამებდით? როგორი იყო ეს პერიოდი? ამ სირთულეების გარდა მე ვფიქრობ, რომ ძალიან ნაყოფიერიც იყო. და ბევრი შედეგი იქნა მიღწეული. ერთი თავისებურება და უცნაურობა უნდა ახასიათებს ამ სფეროს, იცით თქვენ ეს არაერთხელ მithქვავს, რომ ყველაფერზე მიხვდებით, რომ ჩვენს რა თქმა უნდა აგარიშვალდებული ვართ ჩვენი საზოგადოების წინაშე, პარლამენტის თქვენს წინაშე, ყველა დეტალზე ყოველთვის ვერ ვსაუბრობთ, მაგრამ აი დღეს რახან ვცდილობთ რომ შევაჯამოთ, ალბათ რამდენიმე შედეგზე შემილია საუბარი. პირველ და ძალიან მნიშვნელოვანი, სხვა ჩვენს ეს რაღაც მოცემულობათ ვიღებთ ხოლმე, მაგრამ კარგია რომ ვიღებთ ასე. ის რომ ჩვენი ქვეყანა ინარჩუნებს მშვიდობას გარემოში, რომელიც არის ძალიან რთული, კომპლექსური, რეგიონზე მაქვს საუბარი, ხო, ცეცხლია, კონფლიქტია უკრაინაში, ახლო აღმოსავლეთში. ჩვენთან ყოველ დღე თითქმის პროვოკაციებია, რომელიც არის სიტუაციის ესკალაციაზე მიმართული. რა თქმა უნდა, ეს არის შრომის შედეგი დეესკალაციის სტრატეგიის და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამას მოყვება მეორე შედეგი. ჩვენ ქვეყანას განვითარების შესაძლებლობა აქვს იმ კურსით, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ და ეს თავისთავად არის კონფლიქტის მოგვარების წინაპირობა. მაგრამ რაც შეეხება უშუალოდ აი ჩვენ სფეროში, სრული პასუხისმგებლობით დღეს შემიძლია ესეთი რამე გითხრათ. მიუხედავად იმისა, რომ წლების განმავლობაში და 2008 წლიდან მუდმივად იზრდებოდა მავთულხლართები სიმაღლეშიც და სიგანეშიც, პირდაპირი გაგებით და არა მხოლოდ მავთულხლართები, უამრავი დამაბრკოლებელი, კონტაქტები ძალიან მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. ამის პარალელურად და ამის მიუხედავად. ეს არის ძალიან სერიოზული მიღწევა და მეოთხე, რასაც ვიტყოდი, აუცილებლად ალბათ ამ წლების და არა მხოლოდ ჩემი, არამედ ჩვენი თანამშრომლების გუნდის მთლიანად და ვიტყოდი საზოგადოებისაც უკვე მონაპოვარი არის კონკრეტული სამშვიდობო გეგმა. რომელიც დაიდო, ეს არის ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ, ძალიან კომპლექსური, რომელიც ორიენტირებულია ვაჭრობის წახალისებაზე, განათლების შესაძლებლობების გაზიარებაზე, ორივე ოკუპირებული ტერიტორიების მაცხოვრებლებისათვის და არა მხოლოდ ამ სფეროებზე. ეს არის საფუძველი დიალოგისთვის. მისი დაუწერელი თავი არის დიალოგი, კომუნიკაცია და თანამშრომლობა. არის ძალიან ბევრი სიახლის შემცველი. არის სტატუს ნეიტრალური მექანიზმები და რაც არ ნიშნავს, რომ ჩვენ სტატუსიდან ხედვას გადაუხვიეთ, უბრალოდ გარკვეული საკითხების მოგვარებისას მოუძებნეთ ახლებური გზები, რითაც შეგვიძლია გზა აუაროთ, გვერდი აუაროთ უკაცრავად ყველაზე მძიმე თემებს და მივცეთ ადამიანებს ერთმანეთთან კომუნიკაციის შესაძლებლობა. და რატო არის, იცით, ეს ასე ვთქვათ, კიდევ უნიკალური? ეს არ არის დეკლარაცია, ეს არ არის სურვილი. ზურგს უმაგრებს უამრავი საკანონმდებლო ცვლილება, პარლამენტმა ერთსულ უნდა დაუჭირა მას მხარი. ძალიან დიდი გამოხმაურება ქონდა საერთაშორისო საზოგადოებაში, ალბათ თქვენს ადევნებდით ამას თვალს, მაგრამ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ძალიან მალე და მყისიერად დღემდე, აი კოვიდის ფონზეც კი, ვირტუალურად, ანუ ვიდეო ფორმატში გრძელდება შეხვედრები, უამრავი ადამიანი გამოვიდა კონტაქტზე. აფხაზები, ოსები, პირადად მე და ჩემმა თანამშრომლებმა 40-ზე მეტ დახურულ შეხვედრაში მივიღეთ მონაწილეობა. აქ საუბარია არა რეგულარულ პროექტებზე, არამედ სწორედ ისეთ შეხვედრებზე, რომელსაც აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, რომ განვითარდეს რეალურად უფრო ფართო დიალოგში, თანამშრომლობაში,
კონკრეტულ პროექტებში და ყველაზე იმედის მომცემია გზავნილები, რომელიც იქიდან ისმის, ინტერესი, რომელიც არის სრულიად ღია. აი ჩვენ ერთი ინსტრუმენტი ავამოქმედეთ, აწარმოეს საქართველოს ქვეპროგრამა, რომელიც მცირე გრანტებზე ქალბატონ ქეთევან და 20-ჯერ მეტი განაცხადი მივიღეთ, უბრალოდ ერთი ასე ვთქვათ, საილუსტრაციო ამის თქმა მინდოდა. დიახ. დავუბრუნდეთ ისევ აი სოფლიოს ნომერ პირველ გამოწვევას თქვენ ახსენეთ, რომ არის კომუნიკაცია, ხო? ვიცით, რომ ოკუპირებულ რეგიონებში იზრდება ინფიცირებულთა რაოდენობა. რა ინფორმაციას ფლობთ თქვენ? რა მდგომარეობა ცხინვალსა და აფხაზეთში, იგივე სამედიცინო აღჭურვილობის თვალსაზრისით, მედიკამენტების თვალსაზრისით არის მზად ეს რეგიონები, რომ გაუმკლავდეს აი ამ პანდემიას? ვითარება რთულია, მოკლედ რო გითხრათ, დღევანდელი მონაცემებით და იმ მონაცემებით, რაც გადმოიცემა ცხინვალში 66 ინფიცირებული, აფხაზეთში არის 36, მაგრამ ჩვენ არა გვაქვს ამ მონაცემების შემოწმების ვერიფიკაციის შესაძლებლობა, ამიტომ ჩვენ არა გვაქვს სრული სურათი და სწორად დასვით თქვენ კითხავთ, იმასაც გავითვალისწინებთ, რომ ზოგადად ძალიან მწირი არის იქ რესურსები იმისა, რომ გაუმკლავდნენ პრევენცია მოხდეს აი ამ პანდემიის და ამას ისეც ემატება, რომ კოვიდამდეც ვითარება არის ძალიან მძიმე, ხო, სოციალური, ეკონომიკური, ჰუმანიტარული თვითიზოლაციის გამო და ახლა არ ვიყენებ ამ ტერმინს პოზიტიური გაგებით, რასაც ჩვენ ახლა ხშირად ვიყენებთ ხოლმე კოვიდის ფონზე. ეს არის იზოლაცია, რომელსაც თავს ახევს საოკუპაციო რეჟიმი, ფაქტობრივად მართლუხლართებს მიღმა, გამოკეტილია მოსახლეობა. ამას დაემატა ახლა კოვიდი და ყველა ის გამოწვევა, რომელიც მას თან ახლავს. რა თქმა უნდა, ვითარება არის ძალიან რთული და ჩვენ გემახსოვრებათ უმაღლეს დონეზეც, აი დასაწყისშივე, აქედან გამომდინარე, მოსახლეობას მიმართავდით პირდაპირ და გამოვთქვათ მზაობას, რომ დავხმარებოდით. ეს ძალიან სწრაფად გადაითარგმნა საქმეში. პირველი იყო ინფორმაცია, იმიტომ რომ ინფორმაცია ყველა ჩვენთაგანისთვის ასეთ უხილავ მტერთან გასამკლავებლად არის პირველი და უმნიშვნელოვანესი იარაღი, გაცნობიერება, საფრთხის, ან რა უნდა გავაკეთოთ, რეკომენდაციები, რომელიც ითარგმნა აფხაზურად, ოსურად, სხვათა შორის ასევე სხვა უმცირესობების ენებზე და ეხლა ბოლჯიზე რო შეხვიდეთ 6 ენაზე არის, იცით თქვენ რომ ლაივ რეჟიმში მუდმივად ხდება ამისი განახლება. მით უფრო იმ ფონზე, როცა პანდემია გამოცხადდა, რამდენიმე კვირის განმავლობაში ცხოვრება ჩვეულ კალაპოტში მიდიოდა ამ რეგიონებში. აფხაზეთში მაგალითად იყო ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნების კამპანია, ხა არ ვეხები მის არალეგიტიმურ მხარეს, უბრალოდ ხო შევხედოთ ხოლმე ჯანდაცვის პრიზმაში, მასობრივი თავშეყრები, ხო? აქეთ სპორტული ეგრეთ წოდებული ჩემპიონატები და რაც თავარი იყო ამის ვიდეოებიც, ისე ვიზუალურად ვრცელდებოდა კიდეც კადრები, ასობით მანქანა, ასობით ადამიანი რუსეთის ფედერაციიდან შემოდიოდა რუკიდან და ფსოუდან. იმ მითს აფარებდნენ თავს, რაც ვრცელდებოდა, რომ თითქოს აქ არ არის კოვიდი. თავად იყვნენ რა რისკის მატარებლები და ამიტომ სრულად არ არის გასაკვირი, რომ ყველა ინფიცირებული დაკავშირებულია რუსეთთან მოგზაურობასთან და იქიდან არის ასე ვთქვათ ეს იმპორტირებული. ასევე ექსპერტიზა. აი ჩვენი ექიმები, მე მგონი ჩვენი ბატონ პატა ყავდათ, ჩვენი CDC დაავადებათა კონტროლის ცენტრი, ასევე ხაზე იყო აფხაზ ექიმებთან მუზიარებდნენ პროტოკოლს. ადგილზე ჩაგქონდა დახმარება და ჩაგვაქვს ახლა. სხვადასხვა არაფორმალური არხებით, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების მეშვეობით, თუმცა ცხინვალში არის ძალიან რთული და ბოლოს რა თქმა უნდა კონტროლირება ტერიტორიაზე, პაციენტების მიღება, მკურნალობა, ჩვენ ერთი წუთით არ შეგვიწყვეტია ამ საგანგებოს დროს და ახლა 400-ზე მეტი ადამიანია, ვინც გადმოკვეთა ოკუპირებული ტერიტორიებიდან. კონტროლირება ტერიტორიაზე და სხვადასხვა საჭიროებით 200-მდე პაციენტი მოვემსახურეთ ორი რეგიონიდან. კითხოთ, რამდენად ვახერხებთ აი დახმარებას იქ მცხოვრები ადამიანებს, თქვენ ახსენეთ რომ 400-მა გადმოკვეთა. თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენს გქონდათ თქვენ დადასტურებული? არა, ერთი დადასტურებული შემთხვევა, რა თქმა უნდა, ეს ჩვენ ვადასტურებთ, ამიტომ ძალიან ბევრი ტესტი ჩატარდა. ნაწილი ამ ადამიანების ეხლა საკარანტინო სივრცეებში ან თვითიზოლაციაშია, ამიტომ ისინი არიან ყურადღების ქვეშ და დაკვირვების ქვეშ. მაგრამ თქვენ იცით რომ წლების განმავლობაში საქართველოს სახელმწიფო უფასო ჯანდაცვის სერვისებს თავაზობს ჩვენს თანამოქალაქეებს აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში და რა თქმა უნდა საჭიროებები ეხაც დგება და არც ერთი დღით არ შეგვიწყვეტია ეს მომსახურება. პრობლემა ის არის რომ ზოგიერთ შემთხვევაში აი მაგალითად იგივე ცხინვალის რეგიონიდან განსაკუთრებით ახალგორილ ქართველებს არაერთხელ შეექმნათ პრობლემა. გადმოკვეთის და ეს რეალურად ამის ფასი არის ადამიანების სიცოცხლე. იყო ხო ასე აი 14 ადამიანი გარდაიცვალა ბუდიში უბრალოდ რომ მაყურებელს მივაწოდო ინფორმაცია
სექტემბრის დასაწყისიდან ამ ჩაკეტვის პირობებში იმის გამო რომ ან დაგვიანდა ან არ მოხერხდა მათი სურვილის საწინააღმდეგოდ კონტროლირება ტერიტორიაზე მათი გადმოყვანა რა თქმა უნდა ეს არის აბსოლუტურად უფრო რთული ვითარება მაინც ცხინვალში, იმიტომ რომ აქედან უფრო ჭირს გადმოსვლა, იმიტომ რომ იმედის კვირაშიც ქონდა ვარლამ სიუჟეტი, თითქმის უკვე სიკვდილის პირას იყო ახალგაზრდა ბიჭი დაჭრილი, რომელსაც ურნავის ქუთაისში გააცოცხლეს, მეორე სიცოცხლე აჩუქეს, როგორც თავად ამბობდა და ეხა დაბრუნდა აფხაზეთში. რამდენი ესეთია, ხო? მაგრამ ცხინვალიდან უფრო რთული არის, ხო? ან ცხინვალიდანაც ჩვენ ვიღებთ პაციენტებს. ეხლა აი ამ პერიოდშიც ვიღებთ პაციენტებს, ან ხშირად წითელი ჯვარი შუამდგომლობს ხოლმე, თუმცა არა მხოლოდ ესეც ცხელი ხაზი ოპერირებს. წითელი ჯვარი ერთადერთი ორგანიზაცია სხვა შორის, რომელსაც იფწვდომა აქვს და ბუნებრივია ჩვენ მათთან თანამშრომლობთ, მაგრამ საკმარისი არ არის იმისთვის, რომ იქ არსებული ჰუმანიტარული კრიზისი ამოიწუროს. რეგიონი არის 80%-ით დაცარიელებული. ჩვენ ეხლა 20,000 მოსახლეზე ვსაუბრობთ, არც კი. რომელიც ფაქტობრივად გეტოს პირობებში ცხოვრობს, სამხედრო გეტოს პირობებში და რა თქმა უნდა, ყველა ძალისხმევა იქითკენ არის მიმართული სხვადასხვა არხებით, ზოგჯერ არაფორმალური არხებით, ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების არხებით, ცხელი ხაზით, რომ მათი მდგომარეობა გაუმჯობესდეს და ამ მოწყვლად მოსახლეობაში კიდევ უფრო მოწყვლადია ახალგორის და გალის ქართველი მოსახლეობა და რა თქმა უნდა ჩვენი პრიორიტეტი მათი დახმარება. ქალბატონო ქეთევან, საინტერესოა კოვიდის ფონზე და არა მხოლოდ რით ეხმარება სახელმწიფო გამყოფ ხაზთან მცხოვრებ მოქალაქეებს. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი საქმიანობისთვის ეს მიმართულება და მადლობა ამ შეკითხვისათვის. დღეს სხვათა შორის ბატონი პრემიერი იმყოფებოდა სწორედ სოფელ ნიქოში. გამყოფი ხაზის ერთ-ერთ სოფელში, აქ ცხოვრობენ ადამიანები, 50,000-მდე ოჯახი, 116 სოფელია, რომელსაც პირდაპირ ეხება მავთულხარდები, ან გახლეჩილია შუაზე, ან საკარმი დამონაკვეთები, ან ძალიან სასოცხლოდ მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა არის ჩამოჭრილი. და დღეს იყო ზუსტად საუბარი იმაზე, რომ სახელმწიფო გააგრძელებს და გააძლიერებს ამ ადამიანების მხარდაჭერას, მათ შორის მათთვის ეკონომიკური შესაძლებლობების შექმნით, სოფლის მეურნეობის პროგრამებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და პოსტ-კოვიდ ფაზაში ჩვენ არა ვართ ჯერ პოსტ-კოვიდში, მაგრამ ასე ვთქვათ, ამ პირველი ტალღის შემდგომ და იმ ეფექტების ფონზე, რომელიც მას უკვე აქვს მოსახლეობაზე, ძალიან მნიშვნელოვანია ამ შინა მეურნეობების ადგილობრივი წარმოების ხელშეწყობა და გამყოფი ხაზი ერთ-ერთი ყველაზე სენსიტიურია. 2013 წლიდან ფუნქციონირებს სპეციალური კომისია, რომელიც სწავლობს და რეაგირებს ამ ადამიანების საჭიროებებზე. და ამის ფარგლებში მართლა ძალიან ბევრი რამე მოვახერხეთ. მაგალითად, გაზიფიკაცია ყველა სოფლის, ვაუჩერები დახმარება გამოზამთრებისთვის. ყველა სტუდენტი, რაც მე ძალიან მახარებს, დღეს ფინანსდება სახელმწიფოს მხრიდან და ეძლევა მათ შანსი, რომ მიიღონ განათლება, იმიტომ რომ ჩვენი შანსი მავთულხარდებთან დაპირისპირების არის სწორედ აი ეს განვითარება, განათლება, შეუპოვრობა, რასაც ეს მოსახლეობა იჩენს იმითი, რომ ისინი ყოველდღიურად იქ ცხოვრობენ, არეპუებიან მავთულხარდებს და არ ვიცი, აი ეხლა დრო არ აქვს, თორე არის ძალიან ბევრი ისტორია, ძალიან ბევრი უსახელო გმირი გამყოფი ხაზის აქეთ და იქით მხარეს, რომელიც აი თავისი ყოველდღიური შეუპოვრობით, ღირსებით აჩვენებს მაგალითს და მე ამიტომ თავში ვთქვი, რომ აი დარწმუნებული ვარ მეთქი, რომ დაირღვევა მავთულხარდები, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ საერთაშორისო სამართლის წინააღმდეგ მიმართული ზომა, ეს არის ადამიანების წინააღმდეგ და ბუნების კანონების წინააღმდეგ მიმართული ზომა. იქითა პირობითად მხრიდან, იქითა მხრიდან, ოკუპირებული მხრიდან, წლიდან წლამდე იზრდება ადამიანების რიცხვი, რომელსაც აკავებენ რუსი ჯარისკაცები. მაგალითად, 3 წლის წინანდელ სტატისტიკას რო შედარებთ, 6-ჯერ მეტი ადამიანი ცდილობს გადმოსვლას, თუ იყო 100, ახლა 600, ვინც ცდილობს იგივე ცხინვალიდან გადმოსვლას და აკავებენ, არ აძლევენ ამის შესაძლებლობას. მუდმივად ვერ დააკავებს ეს მავთულხარდები, ვიცით, აი ამ ადამიანურ სწრაფას განვითარებისკენ, უკეთესი მომავლისკენ, პერსპექტივისკენ, ასაც თავაზობს სწორედ საქართველოს საზოგადოება ის დაბიჯები, რომელსაც ჩვენ ვდგავთ და აი ეს არის, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია გამყოფ ხაზებთან გაძლიერება მოსახლეობის. აი ძალიან სახასიათო და სამაგალითო იყო ასევე ის, რომ ნიქოში იყო დღეს პრემიერი, ერთ-ერთი იქაური მოსახლის სხვა შორის მეურნეობაში, რომელმაც ზედ აი მღობესთან გააშენა ძალიან დიდი ბაღი. მაგრამ გააშენა, ძალიან კარგად მუშაობს და ძალიან კარგად აჩვენებს. რა ხდება, ასე ვთქვათ, კონტროლებად მხარეს და საუბედურო ჯერ კიდევ რა ხდება. მაგრამ ეს ჩვენ არ გვაძლევს დამშვიდების საშუალებას, იმიტომ რომ
ნაკლებად არ გვეწუხებს იმ ხალხის ბედი, რომელიც დღეს ცხოვრობს სწორედ აი მართულხარდების მიღმა და მათთვის პასუხი, აი იგივე პოსტ-კოვიდ ფაზაში არის ზუსტად ის სამშვიდობო ინიციატივა, რომელზეც მე დღეს გესაუბრეთ. მე ძალიან დიდი იმედი მინდა გამოვთქვა, რომ აი ეს ჩანასახი და ჩანასახზე უფრო მეტია ეს, იმიტომ რომ რეალური პლატფორმებია აი ამ არაფორმალური დიალოგის, რომელსაც დღეს ჩვენ დახურულ რეჟიმში ვატარებთ, რომ კიდევ უფრო გაიშლება სივრცე ამ თანამშრომლობისთვის, რომელიც წაადგება როგორც ერთ მხარეს მცხოვრებ, ისე მეორე მხარეს მცხოვრებ მოსახლეობას და რა თქმა უნდა, ნდობის მშენებლობის ამოცანას. ამიტომ გონია, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც გაკეთდა ამ 4 წლის განმავლობაში, არის ინიციატივა, რომელმაც უკვე დაამტკიცა, რომ მუშაობს, აი მაგალითად სტუდენტების რაოდენობა ოკუპირებული ტერიტორიებიდან მხოლოდ ერთი ინსტრუმენტის ამოქმედების შედეგადაც გაიზარდა 2.5-ჯერ შაშა. ანუ თუ იყო 150, ეხლა 358 სტუდენტი ყავს. წელს კიდევ უფრო მეტი მსურველია პროგრამებზე დასარეგისტრირებულად, რომელზეც ახლა დღეს დეტალურად ვერ მოვასწრებთ საუბარს, მაგრამ ტენდენცია მინდა დაგანახოთ. ანუ პირველივე ჯერზე, როდესაც შესაძლებლობა გახდა, პასუხი იყო უპრეცედენტოდ მაღალი. რა თქმა უნდა, ეს აჩვენებს, რომ მათ ჭირდებათ, ეს დროულია და რა თქმა უნდა, ჩვენი ამოცანა ახლა მაქსიმალურად ნიველირება მოვახდინოთ ჩვენი პარტნიორების ხარდაჭერის ხელისშემშლელი ფაქტორების, რომელიც პირდაპირ მიმართულია იგივე დეზინფორმაციით ქნება თუ მართლაც დეზინფორმაციაზე მინდა რომ მკითხოთ, ბოლო პერიოდში ლუგარის ლაბორატორიის მისამართით გაისმა არაერთი ბრალდება გარკვეული და არაერთი დეზინფორმაციას ავრცელებდნენ. როგორ ებრძოდით ამ ყველაფერს, ხალხო ქეთევან? აი, უფრო ახლოს რო დააკვირდეთ, ფაქტობრივად ყოველდღიურად ვრცელდება სხვადასხვა სახის დეზინფორმაცია, რომლის გამხმოვანებლები ძირითადად საუბედუროთ არიან სწორედ ცხინვალიდან და მთავარი სამიზნე, როგორც სწორად აღნიშნეთ, არის ლუგარის ლაბორატორია. და ფანტაზიის, ასე ვთქვათ, არეალი იმდენად შეუზღუდავია და იმდენად აბსურდულია ეს ბრალდებები, რომ იქნებოდა სასაცილო, რომ არ იყოს ძალიან შემაშფოთებელი, იმიტომ რომ რეალურად ეს არის ძალიან შემაშფოთებელი. ეხლა მაგალითად ის, რომ ლუგარის ლაბორატორიაში მზადდება რაღაც სპეციალური ვაქცინები, რომელიც მიმართულია აუსი მოსახლეობის წინააღმდეგ, ან რომ ჩვენ ვცდილობთ აი შევასხუროთ ამ მეთოდით კოვიდი ან რაღაც სხვა ესეთი საშიში დაავადება, ამაში თან ჩართული არიან ევროკავშირის მონიტორინგის მისიის წარმომადგენლები. ვერც ვიხსენებ იმდენად თავისთავად აბსურდულია ეს ბრალდებები, მაგრამ ძალიან საშიში, იმიტომ რომ ხშირად გვესვის ხოლმე შემდგომ უფრო მაღალი, ასე ვთქვათ, ტრიბუნებიდან, რუსეთის სხვა უწყებებიდან ასეთივე შემოტევა. თუმცა ეს არ არის ერთადერთი. მაგალითად არის ბრალდებები, რომ თითქოს აი ამ მეთოდებით ვაპირებთ გენოციდს. ეს სისტემა ძალიან ესე მუსირებს და უკავშირდება ასევე ისტორიით მანიპულირებას, 1920 წლის მოვლენებს, ბოლშევიკურ რევოლუციას, აბსოლუტურად სხვა ჭრილში წარმოჩენას, რომლის რა გითხრათ, ეს რუსული დაკვეთა, რუსული პროექტია. საერთოდ რუსეთისთვის ალბათ ისტორიით მანიპულირება კავკასიაში მთლად მომგებიანი სფერო არ უნდა იყოს. ვიცით რა, ურთიერთობების ძალიან რთული ისტორიები თითქმის ყველა კავკასიელ ხალხთან, მაგრამ აქ ამოცანა არის მარტივი. დაშორიშორების და დაძაბულობის შექმნა ხალხს შორის, სადაც ჩდება კონტაქტები. იგივეს ემსახურება მაგალითად აი ამ დეზინფორმაციის ფარგლებში იყო არაერთი ასეთი ინფორმაციას ვერ ვუწოდებ, მცდელობა, რომ წარმოეჩინათ, რომ თითქოს აი დანარჩენ საქართველოში არის რაღაცა დისკრიმინაცია, შოვინისტური გამოხტომები და დისკრიმინაცია ჩვენი აზერბაიჯანელი და სომეხი თანამოქალაქეების იყენებდნენ რა იმას, რომ ჩვენ დაგვჭირდა საქართველოს მასშტაბით საკარანტინე ზომების რაღაც გეოგრაფიული სხვა ლოკაციების ცალკე მონიშნა, ხო, მარნეული და ბოლნისი. ეს არის მუსილა, რომელიც ძირითადად იყენებს სწორედ ეთნიკურ საკითხს. აი დაშორიშორებისთვის, განხეთქილებისთვის. ეს რას მიანიშნებს, უფრო მარტივად რო ვთქვათ, ხო? იყენებენ კრიზისს თავისი არალეგიტიმური მიზნებისთვის, უფრო ხშირად ქმნიან ხოლმე ეს არა მხოლოდ საქართველოს რეალობაში, ან მინიმუმ იყენებენ და საუბედურად და სამწუხაროდ კოვიდიც კი, რომელთა ზარალდება რუსი ხალხი და ეხლა დღეს და ამ დღეებში ეხლა დღეს მგონი 8400-ზე მეტი ახალი შემთხვევა გამოვიდა. ძალიან მძიმეა, როცა აქ ასეთი გამოვლინებები აქვს ამ პოლიტიკას და ბორდერიზაციაც გრძელდება 12 სოფელში კოვიდის ფონზე. ახალი მავთულხარდები იქნა აშენებული, ან რაღაცა ლოკაციები შეიცვალა, რომელსაც არანაირი სამხედრო სტრატეგიული არანაირი დანიშნულება არ აქვს გარდა ერთისა,
მუდმივი ზეწოლა მოახდინოს ადგილობრივ მოსახლეობას. ხა თქვენ რომ მკითხეთ გამყოფ ხაზებზე რას აკეთებთ ასეთი ეპიზოდის დროს, მაგალითად ტახტის ძირში, როცა მოსახლეობას 15 ოჯახს იქ ფაქტობრივად ცნობა დამატებით შეეზღუდა მიწაზე, ჩვენ გამოსავლები მოუძებნეთ იქ ადგილობრივი ხელისუფლების ჩართულობით და სხვათა შორის ადგილობრივი ბიზნესმენების ჩართულობით და სოლიდარობით, მაგრამ ეს ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ თვითონ ამ რეჟიმის სახესა და ხასიათზე. თუმცა პასუხიც აშკარადაც ალსახაა, ჩვენ განვითარების გზიდან არ უნდა გადაუხვიოთ, ჩვენ გვაქვს არამხოლოდ მზაობა, არამედ კონკრეტული საგზაო რუკა, რომელიც ისევ და ისევ ამ ინიციატივას ვუბრუნდები, როგორც ასე ვთქვათ, ერთ-ერთ მთავარ პროდუქტს და 27 წლის განმავლობაში რეალურად ერთადერთს, რომელიც აი ამ მიმართულებით გაჩნდა და რომელმაც უპრეცედენტო ინტერესი გამოიწვია და ჩემთვის ეს არის იმედის მომცემი, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ იმაში, რომ და ვიცნობ ამ ხალხს, რომ აინტერესებს, სჭირდება და მზად არიან, თავარია ჩვენ ხელი არ შეგვიშალონ აი ამ ურთიერთობების დაალაგებაში. საკმაოდ შრომატევადი, საპასუხისმგებლო და მძიმეც იყო ალბათ ეს 4 წელი თქვენთვის. ეხლა წარმატებები უნდა გისურვოთ. პრაქტიკულად ჩვენ საეთერო დრო ამოიწურა ავსტრიაში და ბევრი საინტერესო და წარმატებული ნაბიჯი თქვენის მხრიდან, როგორც აი ამ პოსტიდან აკეთებდით, აი ამ მავთულ ხარჯების ფონზე, ხო? და წარმატებები და იმედია კიდევ შევხვდებით ერთმანეთს და მადლობა განსაკუთრებული იმისთვის, რომ ყოველთვის, როდესაც იყო აი ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე საუბარი, დევნილებზე, დაზარალებულებზე, ყოველთვის მზად იყავით, რომ კომენტარიც გაკეთებინათ ჟურნალისტებისთვის და იყავით გახსნილი და ადგილზეც ხშირად ჩადიოდით და იყავით მათი პრობლემებით დაინტერესებული. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა ეთერისთვისაც მოგახსენოთ და ზოგადად თქვენი საქმიანობისთვის ჩვენ პირველად არ გადავიკვეთეთ და რა თქმა უნდა თქვენი ინტერესისთვის აი ამ სფეროში მე ვაგრძელებ ჩემს საქმიანობას უკვე დიპლომატიურ ასპარეზზე როგორც გითხარით და ალბათ ყველა იმ ადამიანის ისტორიით და ხმით რომელსაც აი ამ წლების განმავლობაში შევხვდი და მათ მინდა მადლობა უთხრა ამ ეთერის საშუალებით რომ საკუთარი მხრებით აქვთ ეს კონფლიქტის სიმძიმე მოთმინებისთვის და გამძლეობისთვის და ყოველდღიური გმირობისთვის. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ქეთევან ციხელაშვილი იყო სახელმწიფო მინისტრი, ჩვენი გადაცემის სტუმარი ავსტრიაში საქართველოს ელჩი. დღევანდელი დღე დასრულებულია. ხვალ საღამოს 11 საათზე უკვე ხატია ქვათაძე გიმასპინძლებთ დღე ეთერში. ერთმანეთს ჩვენ შევხვდებით კვირა საღამოს 9-ზე იმედის კვირაში. მადლობა, ნახვამდის. ნახვამდის.